არა, მართლა არ დახოცონ მაგათ ერთმანეთი. რაღაცა არის მოსაფიქრებელი. მე მოიფიქრე, მაგრამ არ გეტყვით. რა? რა მოიფიქრებ? რაც მამცემ რო გითხრა. ჩიხირთ მას. მაშინ უნდა ვაჭიდაო. მოკლედ, ა? ხო. შენ და დათუამა უნდა იჭიდაოთ. ხო და ვინც გაიმარჯვებს, ჩემი გულიც იმისი იქნება. ჭიდა? ჭიდაობა არ ვიცი მე. და სინამდვილეში რო შემეჯიბრო? პირდაპირ ილეთებზე გადადი ილეთებზე. მართალი ხარ. ხო პირდაპირ ილეთს გასწავლი, აი ეგრე წამოიგე და დააწყვიტება ეგრე. ვაი დადა! აი მე ვიგო, აი რაღაცა. ვიგო, ვარდო. არ გინდა ჩემი მწვრთნელი იყო? მწვრთნელი არა, შაბაყუმბარა, ადე ვიგო რაც ამ. კარგი ჩავლება აქვს აღებული მოგელას, კარგი ჩავლება აქვს, კარგი ჩავლება აქვს. ნახე რა ქართული გარეფეხი გააკეთა და კაი სულთანს დააგდო. არ არის ეხლა გინდა შეიტანე და გინდა გამაიტანე გიშტა რა იყო იქნება იყო სულთანი. გაგონილა კაცო? დიდი ამბავი ეხლა. მე ძალიან ვნერვიულობდი დედა და მე ძალიან გემეხარდა რომ მზია მოგელას დარჩა, მაგრამ ეგეთი გაგიჟება და გადარევა რაღა იყო კაცო. გეგონება სოჩა დაიბრუნესო, იგრე გავუხარდათ. მაგათა დალევის მიზეზი უნდოდათ შვილო, თორე სად გაიქცეოდა მზია? მაინც მოგელას წერა არ იქნებოდა, მაგრამ ლოთები არიან შენი ქმრის თამადობით. ხო, ვიცი, ეხლა შემახსენე ხოლმე, აბა. ხო, სად აყრიან ეხლა? ან გუშინა სად ასკდებოდნენ? რა ვიცი, აბა? შამოში დაიწყეს და მერე სად წავიდნენ და სად ამოწყდნენ, ვიცი? არ ვიცი. დაურეკე. ეგება და ჩართეს ტელეფონი. ჩართეს არა ისა, საერთოდ ახსოვს რომ მობილური გამოგონილია? ვიმე, მაგას დეეცეს Wi-Fi-ის მეხია. როდის აქ ქონდა დატენილი ახსოვს, ა? მიდი, დროზე გაამზადე შენა საჭმელი, ეგენი თავის თავს თვითონ მიხედავენ, მიდი. მე მარტო მაგისთვის გჭირდებით ყველას. არა, არა, მაინც რა გახარებული იყო ეს მიხო მზიამ რომ მოგელა აირჩია. მაგას ის არ გაიხარებია თავის დროზე მე რო თანხმობა უთხარ, იცი შენა? ვაიმე შვილო, ეგ თავი მარტო ბალიშზე დასათებათა გაქვს. ტვინის ნაკლებობა გაწუხებს. დილა მშვიდობისა ხალხო. ჩვენი კაცები არ გამოჩენილან? ვერ გაგიძლო არა და ერთი დღეში გაგექცა, ხო? გამოჩენილან არა, ლოთები, გალო ლოთები. სად გამოჩენილან? მე კარგი რა, შენ კიდე ეთერად ეიდ რა. ვერ გამიძლო თორე ეხლა რას ამბობ რა? ეგეთები გამქცევიან. თუ არც უნდა ნურც მობრუნებულა ისე წასულა რა. წამო მარო, ეგე გვაგვიანდება ციურისოში. ხო, კარგი, აბა, წავიდეთ. სად მიდიხარ გოგო? სად მივდივარ ეხლა? სად წავალ დედა? იგე, საჭმელი გაზი არის. ყურის საპურეში. ხო და სალათი კიდე მაცივარში. მე ამასა გაშლა არ უნდა შვილო. კარგად იყავი, ეთერად ახლა უნდა გავუშალო კიდეც თურმე. უიმე, რა დღეში ვარ ეს? ამ სახლში ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია. ნანულა მოდი აქ. არ მცალია კაცო, მაცადე. მოდი მეთქი რომ გეუბნები კაცო. მე რა გინდა ჰა? დამაკვირდი აბა აქ რული დაეტევა, ჰა? რა რული კაცო, შენ ხო არ გადაირიე? ხო, რა ვიცი, დავამაგროთ თუ გინდა და აღარ გაგიჭირდება ჩემი აქეთ იქ ტარება. მაინც ეგრე მატარებ როგორც შენ დებაზე, როგორც შენ გინდა. რა გინდა გოლა ჰა? შარზე ხარ? გოგო, გეგეშვი გუშინა ბიჭებთანა. იმით რაზე და ჭამა იქნებოდა, ხო ვიცი მაგარი პურმანი დაიყრებოდა. რა ხარ რა ბიჭთან ამოუყორავი ჰა შენ მუცლისო მოდავ შენ. მოიცა კაცო, გუშინ რო შენ პირდი რა ქვია, თუ არ წახვალ კიკრიკოებს შაგიტოვ, სად არის აბა კიკრიკოები? ბიჭო, აი მოდონა მოჟეჟილი ბადრიჯანი ვის გაუკეთე, ჰა? აი მოდონა ხახვი რისთვის დავაყარე, ჰა? ჯერ ეს აჭამე და მერე შაგიწვამ ყიყლიყოებს. არ ჩამილია ქალო მაგიჭამა, ხორციანი გამიკეთე რამე არ შეიძლება. შენა არ გიყვარს ხორციანი, გაიგე კაცო, არ გიყვარს მეთქი. რაც კი არ მიყვარს, შენ რა იცი? დღეიდან არ გიყვარს. დიეტაზე უნდა დაგსვა ბიჭო. აი ეს საროჩკარ უაღარ გეკვრება ვერად ყოფ, ჰა? არა და კაცო სულ ახალია რა. ფუ. ხო, ისა იაკლია უკან არ ამიძრია ჯერა, ხო? აჰა. გაიგულა ჩემი ძმა და გამითავხედდა, ჰა? იქნება ახალი საროჩკაც მავთხოვო კოლა, ჰა? მე, რას ამბობ, არ მეკუთვნის? შენ განაწყილობ ნაირ-ნაირებს ამ ბამბაზის ხალათებს თუ რაც არის, რა ვიცი, რისი მატერიაც არის, რა ვიცი. აი ეხლა დედა ჩემის მზითებსაც გამაეკიდე რა. ვაიმე, სადა ხარ ვარდო, სადა, ჰა, სად წაეთა რა? სად გაყვენ გიждდა თუ ასე კაცო, რამე შარს არ გადაკიდოს იმ ბელორუსიაში, ჰა? ნუ გეშინია, არ გადაკიდებს. თუ გადაეკიდება კიდევ ამოგრამენ გამოაგდებენ. მიდი ქალო მაჭამე რაღაც აღარ ჩამილია ედე დამ***ული ესა რა. ვაიმე მიხოძია. მართალი ყოფილან წინაპრები კაცო. დალევასაო გადაჩევას ცოდნიაო. ვაიმე როგორ ცუდათა ვარ. ე იყო ჩემისა შენა. როგორ კანკალებ გეგონება ამორტიზატორზე არის. მეც ისეთი ცუდად ვარ ხო მიხოს ვენაცველი კუჭს უჭირავს სული უჭირავს კუჭს ვერ გამიგე კაცო მოკლედ ცუდათა ვარ რა. ეტყობა ნაღველაც ის არის რაღაცა უჭერს ჯერ რაღაცა. რას ამბობ კაცო მეც ჰაერი ამბობ. ისე მაგარა კი ვიქეიფეთ დილამდე არა? ხო აი კი. მაგარი იყო ეთოი გადამკიდე რამდენ რამე დავაკლდი კაცო აქამდე. ხო და გუშინ რომ გამოგიშვა ხო ის ჩემი დამსახურებაა წიე გამიგე? მადლობაც კი უნდა მითხრა შენ მაგრამ მადლობა. ხო. მერე ეგრე უნდა დაგაბეჩაო სულმა. მომდენია მუტორუკი. ვინა მე? ერთი. ერთი ბალღის ხათრი არ მქონდეს და მეორე შენი კიდე მაგარი მო ეხლა დააჭირ თორე ხო იცი მე ვიცი შენი სად აღრიან აქამდე იცი ჩემისები რა არ ვერ გააღი ჰა? ეს შობელ ძაღლები ესენი ჰა? აი მე მგონია რომ საქმეს აკეთებენ ეგრე თუ დააგვიანენ ხო გაქრა კლი. კი. კარგი რა მიხოძია გააღებენ მაგრამ სიზამე კაცო. მერე გააღონ კაცო სად აღრიან აქამდე მარო და მზია. მიხო გეხვეწები რა ხმა ნუ ლაპარაკო თუ არა გული მეჩქანდება ნამეტანი. მაგიტომ არა მოგელ ეგე მზია გამოჩნდა და მაგიტო გიჩქარდება. ოი სად აღარიან ეხლა ეგრე უნდა იარონ აი ამ ნაპიჩებით მზია მოდის. მზია მოდის ეგეც ეხლა რა. აბა ერთი ამათ უყურე ქალო. როგორ 20 კაპიკიანი ლოთები ვით დამდგარე. გოგი, შენც ამათ აიღები ბიჭო? ეთოი წერა უნდა გახდე მაინცა და მაინც? ჰა? კარგი რა, მაროტე რა დავაშავე ჰა? რა მომდენაცა ლაპარაკობთ ხარ ხო? რა მის აი დავცვიდეთ დაბლა. მიდი გააღე ჭემისა და რაღაცა აი მე. მე წამოდი გოგო, წამოდი. გაჩერდა მე მგონი ეჭემისა ეს. აი აი აი. ამათ გუშინდელ ჩიხით მას გავუთმობ. მიდი კაცო, მიდი რაც შენ მე ეზეტეთ. მე ბეჩაო. რაო? რა მითხრა მარომა, ხო? ისაო, მაცივარშიო, სალათაო. აბა ვნახოთ ერთი. აჰა, აი აქ ყოფილა. ოი, იმე, აჰა, იმე, ამოწყდნენ ეს კომუნისტები, ჰა? არა, აი ბალყობიდანვე ვგრძნობდი მე რომ ერთი სამი ოთხი მოახლე მაინც უნდა მყოლოდა. ისე ჩემი გოგია კი იყო შეძლებული, მაგრამ აი საკმარისია მოახლე მოეყვანა ჩემთვი და მაშინვე დაიჭერდნენ უიმე, უიმე, რა ჩემი საქმეა გოგის საჭმელების კეთება. აი რა ჩემი საქმეა. უიმე, უხა მერთოჩი. ბებო, ვაიმე, როგორ მომენატრე? შენ გენაცვალოს ბებო შენა, მეც მომენატრე შვილო, როგორ არის ბალღი ჰა? რატო არ მომიყვანე ჩემი პატარა გოგია? რა ვიცი, ვირუსებია და არსად არ გამყავს და ბავშვთანაც არავის არ უშვებ. შენ როგორ ხარ, შენ ეგ მითხარი? როგორ ვიქნები შვილო? აი როგორ ვიქნები? აი ეგრე მარტო ვგდივარ სახლში. დედა შენი იქა ციურისოში გრიალებს, მამა შენი კიდევ ჯანდაბაში. უყურე შენ როგორ დაუჩაგრიხარ, მოვიდნენ ეგენი აქ რა დღეში ჩავყარო მე? შენც კაი მამა ძაღლი ხარ. გიშიება შვილო, სადილს ხო არ გააკეთებდი შვილო, არა გშია? არა, არა მშია. მერე ხო მოგშივა? საღამომდე არა მგონია. რას ამბობ შვილო? მარტო შენ თავზე ხო არ უნდა იფიქრო, ჩემზედაც ხო უნდა იფიქრო. სადილი რა მე არ მინდა? ო, იმიტომაც გაგიხარდა ჩემი მოსვლა. მე კიდე ვიფიქრე რომ მოვენატრე მე. მაიმე მომენატრე შვილო, მომენატრე. კარგი, ნუ გააკეთებ საჭმელსა, ხო? მაგრამ ქმრის ოჯახის წევრების გარდა ჩვენზედაც ხო უნდა იფიქრო შვილო, ჰა? არ მინდა ეხლა ეს ჭკუა დარიგებები, დიდი ვარ უკვე. წავალ და როცა მოგენატრებით მაშინ მოვალ. კარგი, ეხლა ნუ ფხუკიანობ შვილო, არ მინდა შენი გაკეთებული სადილი, ხო? აგე ნანულა შემეეხეტება. ან იქნება დედა შენი ცოტა ადრე მოვიდეს სამსახურიდან, ან კიდევ შენა იქნება წყენამ გაგიაროს და დატრიალდე და გააკეთო რამე, ხო? ხო, აბა მაინც გაიკეთე დალიე, ხო? ბარემ, თუ გინდა ჩემთვისაც გააკეთე. აი. აბა, პური ხო არ დაგიმატოთ, თუ გაქვთ კიდე? ბევრი პური ასუქებს, არ უნდათ. გადასანები ჩიხიხმა, გადასანები. დამიმატებთ? მა რას ვიზამე, რო? სულ შენ რო ამოთქვლიფე რა, სხვას აღარ უნდა? თანა ჩიხირთმა ასუქებს. ო, ასუქებს, ვერ გაიგე. თანა ქორწილი რო გააქვს ეხლა, ნუ გასუქდები, გასმობ, ხო ვეღარ გააკეთე? რა ქორწილი იწიე? როგორ რა ქორწილი, ბიჭო? ქალმა ხო მაგისხა და ქორწილის გადახდა აღარ გინდა შენ შემომტვე შენა. ე ქორწილი კაია კი, აბა რა. ქორწილი არ იქნება. რაღა დროს ჩვენი ქორწილებია ერთი? შენ ქალ ნორმალური ხარ. რა საქმე ქორწილი არ იქნება, ჰა? მთელი მედევნე და მეგანვესთან მოლაპარაკებული ვარ, დოლზე ორ მაგას უნდა დაუკრას, გარმოზე სამად და კლარნეტზე კიდე, ბიჭო. მაგას ერთი უნდა ორივე ჩაიბერავს, ხო? რა კაი იქნება ქორწილი, ჰა? არ იქნება მეთქი, ვთქვი მე უკვე. არ იქნება ქორწილიო, ვერ გაიგე, რა თქვა ჩემა მზია, ხო? აი შეუბედურო შენა. მიყოციაო, აი მაი ჩემზე უარეს დღეში ჩააგდებენ გეუბნები მე შენ. მიდი მარო დაუმატე კაცსა, მიდი დაუმატე. მოვყედე პახმელიაზე. აი ეგრე უნდა. აი და მოგელა დაგიმატებ და პურსაც მოვიტან. მიდი აღარ. რა იყო, რას ვიყურე? მერეც რამე სხვა არ მიპირებ რა ვქნა. ჭკვიანად იყავი შენა თორე არჩენა გცდება. ხო? გეხვეწები რა ნებეთა ბიჭო, არ არის კარგ ხასიათზე ხო ვხედავ? კარგი მიხოდი, რა ნებეთა რა. ე მე გამიმარჯვეს. გამიმარჯვეს. თქვენ კიდე რა აი კარგი გამამართი ესეც კაი ხასიათია. ნახე. უიმე. ნახე. გინაცვალოს დიდედა შენა შვილო. იცი რა საყვარელია? აი რო გიყურებს, გეგონება რაღაცის თქმა უნდაო. მაგასა შვილო ძაღლზე ამბობენ ხოლმე. რაო, რისი თქმა მინდაო ბიჭო, რისიო? რა ვიცი აბა, დაიწყებს ლაპარაკს, მეტყვის და გეტყვი მერე. აი ეხლა ეგ კარგია, მაგრამ აი ბაკურა და ციო როგორ გექცევიან, ხო არ გაბრაზებენ შვილო? აი სულ მაგას მეკითხები, არ მოგბეზრდა. რა ვიცი, არ მაბრაზებენ, ეგ არის რომ ბავშვის გასეირნება ეზარებათ ხოლმე რომ მეც დავისვენო ხანდახან. აი თუ გადმოვედი მანდ კარგად დავასვენებ ორივეს. არ უნდა მეთქვა რა, ეგრეც არ მაბრაზებენ. აბა როგორ გაბრაზებენ? რა ვიცი, ბაკურას გინება უყვარს ძალიან. რაო, შენ ხო არ გაგინებს შვილო? არა, კაცო, ზოგადად იგინება. ზოგადად იგინებაო? მერე რა, მიხოც ხო იგინება, ეხლა დიდი ამბავი. მე მიხოსა შვილო უხდება გინება. ხო, მაგრამ მაგას ნუ ეტყვი, იმიტომ თავში აუვარდება, მერე უფრო მოუმატებს. ეხლა ციო როგორ გექცევა, აბა მითხარი, მიდი. ციო, ისე მოიყრუებს ხოლმე ყურს, გეგონება მართლა არ ესმოდეს. ნუ არაფერში არ მადგებიან რა, მაგრამ გოგიტა ხომ ყავს ოქროსი. აუ, ყავს, ოქროა ხო, ოქრო. ბებო. აი სოფელში ჭორი დადის, რო ველის ციხელი ოციანი შოთაო, ყვავილებით აკითხავს ეთერასო და მართალია? ვინ გითხრა? რომ მნიშვნელობაა კაცო ვინ მითხრა რაო არ გასვენებს, მიყვარხარო? გულზე სკდებიან არა ეს გაუთხოვარი ქალები. შოთა არა ისა. ჩემი გოგიასნაირი რო იყოს, არც დავფიქრდებოდი. შოთა არა ისა. მაგრამ აი ცუდი კაცი არ არის, მაგრამ რას გამიხადა საჭორაოთა? ხო, კაცო, ესე შუა დღეზე მოსვლას არა ჯობია, რომ ღამე შემოიპაროს ხოლმე, ვერავინაც ვერ გაიგებს. გაჩერდი ეხლა თორე აი წამოვიდა ეს ჭიქა თავში. შენც ხო არ გიყვარს, ბებო? აქ იფრთხიალდა ამოცელში პეპლები. პეპლები არა ტარაკნები. შენ რა ამბებს ლაპარაკობ? ყავა გამითავდე ერთი დამიმატე, მიდი. მიდი. აი. რო გვაცივდა არანა? ხო, აცივდა. ამ დროს ეგრე იცის ხოლმე აცივება არანან ა? ო, ეგრე იცის ამ დროს. ხო და წავალ მაშინ და შეშას მოვიტან. საიდან მაიტან? ე, რას გე საიდანა? მოზაურმა შარშან ტყემალი რომ მოჭრა, იმას წამოვიგებ. მერე მოგცემს? ე, მაგა ისე უყვარვა რომ უარ არ მეტყვის, წავედი მე. დეგდე და! მაშინ ბატკანა ამირანას რულავოი უნდა მიყიდო. რულავოი გუშინ მე არ გაუტანე? მაშინა ისა რა. დინამოს რემენიცა. კოლიცოები და პალეცებიცა მე გაუტანე გუშინა. მოკლედ აკოლა საქმე არა გქონია. დეგდი აქა. აი ეხლა გავაკეთებ ნივრიან ბადრიჯანსა. ხეთქე. ვაიმე. რა არის? ნიორი არა. მე წავალ ნიორზე. ოღონდ იგრე წადი სწრაფადა რომ მე გამიკვირდეს და გადახვევებს არა ვართ ხო? რას ამბობ, ხო იცი რომ ნივრი მოტანაში მე ბადალი არა მყავს, შენ რა ბევრამდე დაითვალე დამოვალ, მიდი, დაიწყე. 1 2 3 4 5 სადამდეო? ე რო თოფი იყოს, მაგ კიდე დავატირე რა. რაში უნდა გამოვიყენო? დახვრეტილი კი არის, მე ვეღარ დავხვრიტავ. თანა ფუყია ცოტა, დასაწვავადაც არ ივარგებს. სოკოები კი აქვს ისე ხო არა ვაჭრა. კაი გემრიელი იქნება ხეზე თანა. კოლა! როგორ ხარ კაცო? შოთა, შენ რა რა ხარ კაცო? მე რა დავდივარ კაცო, ჩემი სახლის წინაა. შენ სად მიდიხარ? მე ისა არ მითხრა. გამოვისწრო. ხო კარგად არის ბიჭო ეთერა, ჰა? ეთერა ჯვარი წერია ჩემო რა გინდა კაცო ჩემი ეთერას აქ. შენი რას ამბობ, საროჩკებ გირეცხავს ხელითა. ეს საროჩკებ რო არ მირეცხავს ხედა როგორი თამიმი მაქვს. ეგეთ ჩემი ბოსტნი ბოლოში მოწყვეტილი გოგრა. იგეთია მოხარშვა არ უნდა უმი იჭმება. ეგა კაი ვარ, ესა მოწყვიტე. ესა მაიტაქა კაცო. ბელგიიდან ჩემმა მიტანა ჩემმა ძმაკაცმა მაყინომა იცი შენა. როგორ არ ვიცი კაცო. კონიაკებიანია ბიჭო. კონიაკებიანია ბიჭო. ბამბანეკის ფანია ეთერა. მართლა კაცო. მაგაი თუ არ მოაკლებ, წონად გამომყვება ეგრევე. ესე იგი არა იმაიმუნობ მართლა იძახი? ცოტა ისა ცოტა ესა, მაგრამ ხო. ბიჭო გოლავ. ხო. მაინდა წამამღერი, ხო კარგად იცნობ ეთერასა. და ბამბანეკას გავხსნათ. რას ამბობ, კაცო, ვიცნობ რომელია. მაგი ხელში ვარ გაზრდილი. ასე გეტყოდი, მაგრამ ეგრე არ არის. მაგრამ ხო წამოყვები, ხო. ბიჭო, ნაღდებია ესენი. ნაღდია ბიჭო, ბელგიიდან ჩამოტანილია მეთქი, ხო გითხრარ კონიაკიანია. ხო, წამოვალ, მაგრამ არ ისა. ნანულა მამკრავს კაცო იმაზე გამამაგზავნა ნიორზე და მაგრამ ნანულას კარგი წამოდი ხო კაცო წამო კაცო მაგი გულით ვიდა მამანე გულით როგორ არ მიყვები კაცო. აბა კაცო. ბიჭო მომი. რო მიყურებ ხო ბრუციანი ყვავილი ჭეჭემისა შენა. მიდი ეხლა დეველაპარაკოთ ესე და ქორწილის დღე დავგეგმოთ კაცო. ვიცოდი რა მიყოს ვენაწოლე. მერე დავილაპარაკე მე ცალკე ხო მოწმეების გარეშე ჯობია მიყოს ვენაწოლე კი მერე მე. არა მაინტერესებს ეგ კაცო. ეხლა ამაზე კარგ დროს ვერ ანახავ. მე დაველაპარაკე ვიცოდე. არა მოიცადე რა. მაიცა. ქორწილი მაგარი უნდა. უნდა იყოე მაგარი. ძალიან. აი მაგალითად ვარიებსა ახმეტიდან გამოაგზავინებ ვარიებსა. ეგეთები იქნებიან ეგენი რომ კურტუმო და სუქონი უნდა გაუვიდეთ. მაშა საკლავს კიდე. ბაკურა ძმაკაცის ფერმიდან წამოვიყვანთ, ო? ო! გოგო, მარო, რა სიტყვი შენაა ქორწილთან დაკავშირებით? ხო? კარგია, კაცო, მოგე. ცეკვა კიდე შენ არ გეშლება, ლამაზად გაიშლი ხელებსა და იცოდე რომ კაი ქორწილი უნდა გამოვიდე. ხო. ხო, მე მგონი ქორწილი რაღაცნაირად, ხო? თეთრ შავას ჩემ დედოფალს. კარგია. მე ჩოხას ჩავიცვე, ჩოხას. ხო და მე იმას ვიცეკვებ, ასე დაის ვიცეკვებ. ხო, დაისი. ხო, მე ეცოდინება ვითომ მზიასა. მზია გოგო, აბა გამოდი ერთი, დაისი იცი შენაა, ჰა? თუ როგოა ხო არ უნდა მოგემზადო, მზია მეთქი გოგო. ჰა? თქვენ ხო არ გაგიჟდით, ჰა? რა დაისი მამინდომე აქა? ეხლა დაახვიეთ აქედან სამივე, სანამ ბოლომდე არ მომასხამს იცოდეთ. კარგი, ქალო, დედმამიშვილები არ გვითქვია, ჩვენ რაღაცა ჩაჭხანებ ერთი ვერ გავიგე რა. აი მე შენ ქმარს უთხარი, მოეკიდოს აი ამ ბედოვლად ხელი, თავისი სიძე წაიყვანოს აქედან და დაახვიონ სამივემ. თორე შავ სიაში ჩავიყვან სამივეს. მე გაიგეთ თქვენ კაცო, მოშორდით აქედან და ნუ ანერვიულებთ გოგო. წამოგიდი წამოდი წამოდი ისე. არ გინდა და ნუ გინდათ, წავალთ. დარჩებით უქორწილოთა. ადე აიღარენ იქ კაცო. კარგი ეხა თქვი. კარგი ეხლა რა შემჭამე გოგო, კარგი. არა, შენც არა ხარ მთლად გულგრილი და ცოტა მოგწონს ეგ ოციანი შოთა. აი ნერვებს მომიშლი რა. ხელის სათხოვნელად რომ მოვიდეს. უარს ეტყვი, ეგრევე არ დაფიქრდები. აი ნეტამც არ მინდა აქ მოვიდეს. შენა შვილო, მამა შენთან ხო არა ხარ შეკრული, ჰა? ჩემი სახლიდან მოშორება გინდათ, არა? რათ უნდა მინდოდეს შენი სახლიდან მოშორება? აბა რა ვიცი რა ლაპარაკია ეს, აი რა. მიდი გაიქნებთ ეხლა კაცო, მიდი. გამარჯობა, ხალხო. მობრძანდით. მსოფლიოში ყველაზე ლამაზ ქალბატონს. ქალბატონ ეთერ, აი ჩემი ვენახის ბოლოში მოწყვეტილი გოგრა და ესეც ბაბა რეგა. მე შენ რა გითხარი, ჰა? ჰა? აქ არ მოხვიდე მეთქი. ახლა წაიღე შენი ბამბანერკა და ეს შენი გოგრაცა მან შორდი აქედან. ზოისა კაცო, იმით არა ბამბანერკა, ნანულაზე მათქმეი და უარია მაგრამ. ეს მუცლის მონა ესა, ჰა? კარგი ბებო რა გჭირს? მამა არ არის თორე ღვინოსაც გამოიტანდა შოთა პაპა. უი, ბაბა გენაცვალო ჩემო ეთო როგორ გავითმე გული გენაცვალ. პაპა ხარ, მარა ხარ, აბა ერთად თუ მეგუარი შენა პაპა ხარ, მარა ხარ. გაწყვიტე ხმა ბიჭო. ბებო ჩაი მოუდუღე შოთა პაპას. ჩაი არა, ყავას მოუდუღებ. ყავა? ეგე თუ არ იცის. მე მოვადუღებ, კარგით, შაქარი რამდენი შოთა პაპა? 7 ჩამიყარე ეთო გენაცვალე, მაგრამ არ მოურიო, ტკბილი არ მიყვარს. მეცა ხო? მოხელი ხარ. ცივე ზამთარში უსახლკარო ზიცივეში გავატარე დედა მოა კაკა გამოძიხდა. მიხო, ჩემი უნდა გავიტანო მე რა. ჩემი უნდა გავიტანო და ქორწილი უნდა გადავიხადო, აბა. მზიას თუ არ უნდა ხო? უპატაძლო ქორწილს გადავიხდი და ეს იქნება რა, ჰა? ეგრე იყოს, ეგრე. ეთოსაც არ უნდოდა მოგელა, მაგრამ რო დავკარი მაგიტაზე ხელი აეგრე, ო. შენ რა დაკარი, ეჭიმიზე შენა. მე დავკარი ხელი და იმიტომ გამოყვა ეგ შენი ერთო. ხო და ჩემ მაგიტაზეც დაკარი რა ხელი რა და დაკარი და იქნება გამოყვეს მე მზია და დათანხმდეს ა? არა ბიჭო, ყველამ თავის სახლში უნდა დაჰკრა ხელი მაგიტას. ეგრეა წესი ჩქიმ კოჩა ბიჭო, გაიგე შენა? ხო. ი ჯავენ ეხლა ცოტა შაბამიტია ძილმა გაიგე, მე მერიდი ან აქ რა მინდა ამი დედას. მიხოძიო, სად მიხვალ მანდა კაცო? ვიცი რო, მთავარია რო აი ეგ რო შავიდე ეთერასთან ფრონტიდე მემართება და პარტიზანულად გადავძრები საძინებელში, გაიგე შენ? ხო და ვიც მე გამაღვიძვი დილამდე იმ დედი. ეგრე იყო. წამომოგე მე და შენ. ჩუმათა არავინ. ჩემი გული, ჩემი გული. აი! ეთერ, კარგად დაფიქრდი, აღარა ვართ პატარები, ერთმანეთი გვჭირდება. ხო. ვისი აღდგმი რომ შვილიშვილებში გავიხაროთ, ეგრე არ არის ეთო? ეგრეა შოთა პაპა. აი შენ შეგჭამა, აი ფანრიანად გოგიათ ძაღლმა. აი ნერვებს ნუ მიშლის შოთა იცოდე შენ. ქალო აცადე ადამიანს რო გელაპარაკება. ვერ გავიგე. პაპა შენისა მაინც შეგწხვეს შვილო, ამისკენა ხარ. მე სიყვარულისკენა ვარ. სიყვარული და ჭირი ამას. დიდი მადლობა დანოცდათვის. ეგ გასაგებია ყველაფერი თქვენი სიყვარული ამბები და ისა რა ქვია, მამა როდი გავხსნათ კაცო, ეს გაფუჭდება ხო იმითანა. ეგა მიაქ ეთოსა, ბაკურასა ხვარებია. რასა კაცო, ნანულა კი რა დამაშორა ამ მამარერკამა სად მიაქ? ეგე რეკამს. ხო ნანულა. დაშლა სულა ბადრიჯანი ამო დროზე კაცო ნიორი ამა იტანე თორემა გაგიფენ ლეკვითა. კაი ხო ამოვალ ამოვალ ხლო რა. მერე ეგრე ცოლმა გამიბედოს მოუ. რაო? ოჯახი სიამტკბინობით უნდა იყო ჩემო ეთერი, სიამტკბინობით. ო, ის არა ქვია, როდის ახსნის ისა ბაკურა იმას არა ქვია, მამარერკას არ დამიძახეებს. ვაიმე დაურეკე ბაკურას და კითხე მაცადე რა, მომასმენინე რა დროს ეგ არის. კაი ხო წავედი კაცო მე რა. დამალებით თავი. სარა ძმო. საკუთარ სახლში ყოფნა და ძილს. არა ვინც არა ჯობია. ამათ არ ეგრე ევრიელათა. ეგრე ეგეც კიდე და ეგრე არა ბიჭო შენ გენაცვალე ეი და რამონენა ჩავისხი მაგიდე დავატირე ი შოთა გამამყევი იქითა საძინებელში. უკვე კაცო. მოვდივარ. ჩუმა გაიწყვიტე ხმა. მეც წამოვალ. დედი კაი დარჩი აქა შენა. ყველაფერი საძინებელში წყდება კაცო, აი მოვდივარ. აბა მამისმინე ეხლა შენა. ჯერ შენ მამისმინე ეთერი. აბა ჰა. ხო ხედავ რომ ვერ ამოგიგდე ვერც თავიდანა და ვერც გულიდანა. გამამღევი ცოლად ქალო. ვაიმე მამეშვი მეთქი კაცო, გინდა გამოცადო ჩემი სიბრაზე ჰა, გინდა ხალხის დასაცინად გაიხადო თავი. ვერ შეგეშვები. გამამღევი ქალო, ციმნია ვარ მოგაგარებ. შოთა, ფიცი მაქვს მიცემული ჩემ გოგიასთანა, რომ არ გავთხოვდები. არა და გოგია როგორი ბედნიერი იყო კაცო, როგორი გაღიმებული და მემშვიდობა და მადლობელი კაცო. რას ამბობ, სად გემშვიდობა, რას ამბობ? სადა და სიზმარში ვნახე. სიზმარშიო? მატყუებ მაგას. რა გატყუებ კაცო? გინდა დაუძახო და აი ეხლავე გადავამოწმებ მე თვითონა. გადაამოწმე, გინდა ჩავამოწმოთ რო აქ არის კაცი. აბა მიდი, აბა. გოგი, ხო გნახე სიზმარში. ხო დევენახე, დევენახე. სადა ხარ გოგი? აბა გამოჩნდი გენაცვალე, ერთი დე მენახე, ჰა? აქ ნისლია, ნისლი და ტელეფონია დამინდული. ო, აბა შენ იცი ეთერ დე ეთმე. ო, მედგრათ იყავ შოთავ. მიწა დაგაყარე შენ. მიწა დაგაყარე და მიდი არ მოკვდეს წყალი მაინც და ჩააცხურე. მიდი მეთქი მანე, შოთა. მკვდარი მინდა ეხლა ახლა. შოთა! ვაიმე, ო, გიჟები ხართ თქვენ ჩემი ზემო თქვენა.